მოგესალმებით, მეგობრებო, ვაგრძელებთ game development-ის ვიდეოების გაკეთებას და უკვე 100-ზე მეტი ვართ, რისთვისაც მადლობა მინდა გადაგიხადოთ თითოეულ თქვენთაგანს. საუკეთესოები ხართ და დღეიდან უნდა დავიწყოთ ახალ პროექტზე მუშაობა. ეს იქნება Angry Birds ტიპის თამაში და პროექტის განმავლობაში ძალიან ბევრ რამეს შევეხებით, ძალიან ბევრ სასარგებლო ინფორმაციას მიიღებთ და ასევე მინდა რომ განახოთ, რომ არაა აუცილებელი რაღაც AAA თამაში გააკეთოთ მაინც და მაინც და რაღაც კომპლექსური იმისთვის, რომ ტრენდული და პოპულარული პროექტი შექმნათ. აი Angry Birds-ის მაგალითზე თუნდაც ძალიან პოპულარული თამაში იყო, როგორც იცით, მე მგონი 2009 წელს გამოვიდა ორიგინალი ვერსია, იმის შემდეგ კიდე რამდენიმე ვერსია დაემატა, რაღაც 600 მილიონი გადმოწერა აქვს თუ მეტი. მოკლედ საკმაოდ ტრენდული და პოპულარული თამაში გამოდგა და მოდი განვიხილოთ რა ქმნის მის მექანიკას ასეთ საინტერესოს და სახალისოს და ვეცადოთ რომ მსგავსი ტიპის თამაში შევქმნათ. მეც ჯერ არ გამიკეთები, ამიტომ დემოს სამწუხაროდ ვერ განახებთ როგორი იქნება, თუმცა კარგი ისაა რომ თქვენთან ერთად გავაკეთებ მეც. კაი, ეხლა გადავიდეთ მოკლედ თამაშზე და დღევანდელ ვიდეოში სცენას გავაკეთებთ. მთლიანად დიზაინში რაც დაგჭირდება ყველაფერს და სანამ გადავალთ ვიდეოზე, თხოვნა იქნება რომ დაალაიქოთ ეს ვიდეო, გამოიწეროთ არხი და გააქტიუროთ ზარის ღილაკი. ეხლა სტანდარტულად Unity Hub-დან ახალი 2D პროექტი შექმნით, შეინახეთ აქ სადაც გინდათ, სახელიც გადაარქვით და როცა გახსნით ესეთი ცარიელი default პროექტი გვექნება რა თქმა უნდა. აი პირველი რაც დაგჭირდება არის რა თქმა უნდა ჩვენი ჩიტი, ხო? რაღაც ბერდი. თუ გახსოვთ პირველ პროექტს ვინც უყურეთ, რომელსაც პირობითად ავხორცი ჩიტი დავარქვით, იქ გამოვიყენეთ ჩიტის ისინი ასეტები, რომელიც ძალიან კაი იყო და რომელიც ასევე შეგვიძლია გამოვიყენოთ დღევანდელ ვიდეოშიც. თქვენ შეგიძლიათ სხვა ასეტი გამოიყენოთ, მე უბრალოდ მომწონს ეს ძალიან. Unity-ის ოფიციალურ asset store-ზე შევდივართ. აქ ძებნაში შეგვიძლია birds ჩავწეროთ, ორდეს მოვნიშნავთ და free assets, რა თქმა უნდა. და აი ეს არის 2D cartoon birds pack-ი. ეს გადმოწერეთ, ჩვეულებრივად აქ add to my assets დააჭერთ და აი ამ ფანჯარას გაგიხსნით package manager-ის. როგორც იცით, თუ არ იცით, განახებთ, ამ ფანჯარას გაგიხსნით, მოკლედ. და პირდაპირ გაიხსნება აქ მარჯვენა მხარეს აი ეს ფანჯარა ჩვენი 2D cartoon birds pack-ის. თქვენთან თუ პირველად დაიმპორტეთ Unity-ში ეს კონკრეტული ასეტი, აქ re-download-ის მაგივრად უბრალოდ download ეწერება, დააჭირეთ იმ downloads და შემდეგ imports დააჭერთ. თუ წინაზე ჩემთან ერთად გააკეთეთ ის პროექტი და გააქვთ უკვე და თქვენთანაც ეს წერია re-download, შეგიძლიათ პირდაპირ imports დააჭიროთ და პირდაპირ გადმოიტანოთ თქვენ სცენაში. მე და ეს ფოლდერი შეიქმნება assets პანელში. მე გავაკეთე უკვე ეს როგორც ხედავთ და აი აქ არის ჩვენი ჩიტის ვიზუალები. აი prefab-ებში რო შევალთ, სხვადასხვა ვარიანტები გვაქვს. მაგალითად ეს წითელი, ლურჯი, მოდი ეს ლურჯი გამოვიყენოთ დღეს. ან რავი შეგვიძლია სხვანაირი გამოვიყენოთ, მაგალითად აი ეს. და პირდაპირ ჩავაგდოთ ჩვენ სცენაში. კაი. ეს ჩიტი აშკარად ძალიან დიდია, ამიტომ რაც შეგვიძლია გავაკეთოთ, მოვნიშნოთ ეს ჩიტი და აქეთ მარჯვენა მხარეს გვაქვს ინსპექტორი. სადაც სხვადასხვა მონაცემებია ამ კონკრეტულ game object-თან დაკავშირებით. და ასევე შეგვიძლია აქედან სახელი შევუცვალოთ და დავარქვათ player-ი. ასევე ამ players-ა ყველა game object-ს აქვს transform კომპონენტი, რომელიც სხვადასხვა ელემენტებისგან შედგება. და ერთ-ერთი მათგანი არის ეს scale-ი, რომელიც ზომებს შეეხება. ეხლა სტანდარტულად არის 1:1:1-ზე, ეს default-ებია, 1 unit-ზე ყენდება ყოველთვის. და ეს შეგვიძლია შევცვალოთ, მაგალითად, დავაყენოთ 0.3-ზე და 0.3-ზე. game view შევიდეთ, შეგვიძლია 0.4-ზეც დავაყენოთ. ამაზე მერე ვიფიქროთ, როცა სხვა დეტალებს გავაკეთებ. კაი, 0.4-ზე ვცადოთ.
აი, ჯერჯერობით ესე დავტოვოთ ნომრთელ 4-ზე. ნუ Z-ს არ ვეხევით, იმიტომ რომ 2D პროექტში ვართ და Z არ გვჭირდება არანაირად. მოკლედ, ჩვენი ჩიტი მზადაა, ის სადღაც აქ მოვათავსოთ. და ეხლა ამ ჩიტს რა დაჭირდება? როგორც იცით, იმისათვის რომ და თუ არ იცით, გეტყვით, რომ იმისათვის რომ რაღაც ფიზიკის ელემენტები კონდეს ჩვენს მოთამაშეს და უფრო რეალურს გავდეს მისი მექანიკა, შეგვიძლია დავამატოთ მას rigid body, რომელიც არის ფიზიკის კომპონენტი. აი აქ add components დავაჭერთ და აქ physics 2D-ში, აუცილებლად 2D-ში უნდა შევიდეთ და აქ ვიპოვოთ rigid body. აი rigid body 2D. და ეს rigid body სხვადასხვა რაღაცებს ამატებს, როგორც ხედავთ, მასა, გრავიტაცია, ჰაერის წინაღობა და ასე შემდეგ. უფრო რეალურს ქმნის ჩვენ თამაშს და ეხლა თუ დავაჭერთ მაგალითად თამაშს, იმას ვნახავთ, რომ გრავიტაციის გამო ჩვენ ჩიტი ვარდება ძირს და ჰაერში არ არის გამოკიდებული. რაც ნუ კაია. ეხლა მოდი ამ ჩიტს გავუკეთოთ ground-ი, იმიტომ რომ ground-ი ისედაც დაგჭირდება და იმის მაგივრად, რომ ნუ ground-ი შეგვიძლია პირდაპირ აი 2D ობიექტები გამოვიყენოთ unit-ის მაგალითად square და ეს გავადიდოთ და ნუ ground-ი იქნება ფერი შევუცვალოთ. რა თქმა უნდა, არაფერია ამაში ცუდი, თუმცა რა კი დიზაინს ვაკეთებთ ასე თუ ისე თავდაპირველად და სცენა უნდა გავალამაზოთ ცოტა, ამიტომ მოდი ნორმალური ასეტი გადმოვწეროთ და ამჯერად გამოვიყენებთ Open Game Arts და ეს შევარჩიე მე. ამის links აღწერაში ჩავაგდებ, თუმცა ნუ თუ ვერ იპოვეთ, შეგიძლიათ შემოხვიდეთ ამ საიტზე და ground-ი ჩაწეროთ და ისე იპოვოთ. აქ მოძებნოთ, მოკლედ ეს 3D შეგიძლიათ წაშალოთ, რომ მხოლოდ 2D მოძებნოს. და მოკლედ სადღაც არის კონკრეტულად არ მახსოვს რომელ page-ზეა, თუმცა links ჩავაგდებ. რო გადმოწერთ, პირდაპირ სურათი გადმოიტანეთ თქვენ სცენაში და აი ესეთი სახე ექნება, არ ვიცი ამას PISO რატო ქვია, თუმცა ნუ ესეთია. და აი ეს მოდი ჩავაგდოთ ეხლა ჩვენ სცენაში, აი აქ. როგორც ხედავთ, ეს ეხლა პატარაა და მინდა რომ უფრო დიდი იყოს, ცოტათი. ეხლა როგორ შეგვიძლია ეს გავაკეთოთ? ნუ პირველი რა ყველაზე მარტივი არის ის, რომ აი rect tool-ი აქვს, rect tool-ი მოვნიშნოთ. თქვენ შეიძლება rect tool-ი აქ გქონდეთ, მაღლა, გააჩნია unit-ის რომელი ვერსია გაქვთ, ამიტომ არ დაგაბნიოთ ამან, მე აქ მაქვს. და ნუ შეგვიძლია rect tool-ი მოვნიშნოთ და ესე გავწელოთ. მაგრამ რო გავწელავთ, ამის ხარისხი დაიკარგება, როგორც ხედავთ, და ნუ არალამაზი იქნება უფრო. ამიტომ მოდი დავაბრუნოთ ისევ ერთიანზე, როგორც იყო. და ამის მაგივრად, რაც შეგვიძლია გავაკეთოთ, არის ის, რომ მოვნიშნოთ ეს ჩვენი ground-ი, სახელიც გადავარქვათ ამას და დავარქვათ ground-ი. აი აქ draw მოვუწხედავთ, ეს შეგვიძლია გადავუყაროთ tile-ზე. და ყოველთვის ესე უნდა გააკეთოთ, როცა ამ სქემას იყენებთ. და ეხლა tile-ზე როცა გადავიყვანთ, შეგვიძლია rect tool-ი მოვნიშნოთ და უკვე ისე გაზრდის ამ ჩვენ მოდელს, რომ ხარისხს არ დაუკარგავს. ძალიან კაი. ესეთი სახე აქვს, მოკლედ, ჩვენ grounds. მშვენიერია. ასევე კიდე ერთი დეტალი ისა, რომ შეგვიძლია უნდა მოვნიშნოთ ეს, აი აქ პატარა ერორი ამოგვიგდო, არ ვიცი დაინახეთ თუ არა, აი და ეს ერორი რო გავაქროთ, უბრალოდ შეგვიძლია მოვნიშნოთ თვითონ ეს ასეტი და sprite mode-ი, არა sprite mode-ში არა, mesh type-ი გადავიყვანოთ tight-დან full rect-ზე, apply-ს დავაჭიროთ და ნუ ის ერორი გაქრება, ამასთან იყო კონკრეტულად დაკავშირებული. აი ეხლა ნუ ეს სტანდარტული background-ი გვაქვს ლურჯი, რომელიც არ მომწონს არასდროს, ამიტომ შეგვიძლია background-იც გადმოვიწეროთ, ისევ შევალთ ამ Open Game Art-ზე და აქ შეგვიძლია ჩავწეროთ background-ი და ვიპოვოთ რაიმე background-ი, ნუ მე გადმოწერილი მაქვს უკვე ერთი background-ი. აი ეს background-ი მაქვს გადმოწერილი. თქვენ შეგიძლიათ გადმოწეროთ, ამის links-საც ჩავაგდებ. პირდაპირ გადმოწერთ, ოღონდ ეს არქივით მოდის, zip-ით, ამოაარქივეთ აქედან და პირდაპირ ფოლდერი გადმოიტანეთ აქ. აი,
ეს ფოლდერი იქნება და ამ ფოლდერს როცა გავხსნით, აქ გვაქვს full background-ი და ნუ სხვადასხვა ნაწილებიც აქვს, დაშლილიცაა და აწყობილიც. ამ აწყობილს გამოვიყენებთ. ჩვენ მოდი ხელი მოვკიდოთ პირდაპირ და ჩავაგდოთ. ოღონდ აი ეს დაბლა რომ ground-ი აქვს, ის რო არ გამოვაჩინოთ, იმიტომ რომ ground-ი ჩვენ გვაქვს დამოუკიდებლად. აი ასე მაგალითად ვნახოთ ჩვენივრად გამოიყურება. ხო, კიდე ერთი დეტალი ისა, რომ აი ეს ჩვენი ground-ი რაცაა, შეგვიძლია ოდნავ ფერი შევუცვალოთ და ნუ ცოტა მომწვანო სკენ წავიღოთ. თუ გვინდა, game view-ში შევიდეთ და უკეთ დავინახოთ. ხო, მოგავალი მწვანე ფერი უკეთესია, უფრო უხდება თამაშს. ნუ თქვენ შეგიძლიათ სხვა ფერზე გადაიყვანოთ. პრობლემა არა. აი მე მუქ მწვანეს დავტოვებ აი ესეთ ფორმაში. ხო, ეხლა ამ background-საც იგივე უნდა გავუკეთოთ, უნდა გავწეროთ ცოტა, იმიტომ რომ დაგჭირდება. და ეს background-იც ანალოგიურად როგორც წეღანდელი პრინციპით შეგვიძლია გავაკეთოთ, მოვნიშნოთ ჩვენი background-ი, draw mode-ი შევცვალოთ tile-ზე და rect tool-ი მოვნიშნოთ შემდეგ და პირდაპირ გავწელოთ. აი პირდაპირ გაგრძელდება იგივე სტრუქტურა, როგორც ხედავთ და ასეთი ფორმა ექნება ჩვენს თამაშს. ჩვენს სცენას, ასე ვთქვათ, მგონი ნორმალურია. ასევე კიდევ შეგვიძლია რომ ეს full background-ი მოვნიშნოთ და აი აქ color-ში შევიდეთ და ოდნავ დავამუქოთ. თუ გვინდა, რა თქმა უნდა, აი game view-ში გადავიდეთ და ვნახოთ. ეს იმოქმედებს სინათლეზე, რამხელა სინათლე ექნება. თუმცა მგონი ნორმალურადაა ისედაც, აი ესე იყოს. მე მომწონს ჩვენი სცენა, რა თქმა უნდა, თქვენ შეგიძლიათ სხვა ასეტები გამოიყენოთ, არა აუცილებელი ის გამოიყენოთ, რაც მე. ასევე არ დაგვაუწყდეს, რომ სცენა აუცილებლად უნდა შევინახოთ და ნუ აი ჩვენი მარტივი სცენა მზად არის. შემდეგ ვიდეოში უკვე ვისაუბრებთ და გადავალთ ამ ჩვენი პლეიერის, ამ ჩვენი ჩიტის იმ ძირითად მექანიკებზე, რაც Angry Bird თამაშს ახასიათებს. და ნუ აი ბევრი სასარგებლო რამე მინდა რომ გასწავლოთ ამ პროექტის განმავლობაში. ასევე ამიტომ თხოვნა იქნება რომ დაალაიქოთ ეს ვიდეო, არ დაგავიწყდეთ, გამოიწეროთ არხი და გააქტიუროთ ზარის ღილაკი. ხო, კიდე ერთი დეტალი, სანამ მოვჩებოდეთ და მოვიწყდა, არის ის, რომ აი თქვენი ჩიტი შეიძლება არ ჩანდეს, აი მაგალითად აი ესე იყოს, არადა სცენაში გააქვთ, როცა background-ს დაამატებთ, არადა სცენაში იქნება, თუმცა არ გამოჩნდება, იმიტომ რომ რაკი სხვადასხვა ნაწილები გვაქვს აქ და რაკი ეს 2D პროექტი არის სიბრტყეზე, ეს არ არის 3D პროექტი, ხო, 3D მოდელი, ესა 2D სივრცე და ყველაფერი არის სიბრტყეზე. ამიტომ შესაბამისად ფენები არსებობს და აი რომელი ფენა რის შემდეგა, ამის მიხედვით რაღაც შეიძლება გამოჩნდეს, რაღაც შეიძლება არ გამოჩნდეს. თუ მაგალითად background-ი რო გადაიტანეთ, თქვენი პლეიერი აღარ ჩანს, ეს იმას ნიშნავს, რომ თქვენი პლეიერი მოხვდა background-ის ფენის უკან. იმის მაგივრად, რომ თქვენი პლეიერი იყოს წინ background-ის წინ. ამის გამოსასწორებლად ამ background-ს მოვკიდებთ ხელს, მოვნიშნავთ და აი აქ sprite renderer-ში შეგვხვდება order in layer. ეს არის იმის მანიშნებელი, თუ რომელ ფენაზე რა კონკრეტული ობიექტი იმყოფება. სტანდარტულად ყველა არის 0-ზე, ანუ ყველა ერთ დონეზეა, ერთი პრიორიტეტი აქვს, ასე ვთქვათ, თუმცა აი მაგალითად ვიცით ეხლა რომ background-ი ყოველთვის ყველაფრის უკან უნდა იყოს. ხო, ამიტომ შეგვიძლია უბრალოდ ეს -2-ზე დავაყენოთ და ნუ თქვენი პლეიერიც გამოჩნდება ამ შემთხვევაში. ასევე ანალოგიურად შეგიძლიათ თქვენი პლეიერი აიღოთ და ნუ ვიცით რომ პლეიერი ყველაზე წინ უნდა იყოს და პლეიერის order-in layer გავზარდოთ, 2 გავხადოთ რაღაც, თუმცა მე ხა ამ შემთხვევაში საჭიროებას ვერ ვხედავ, უბრალოდ background-ი გადავიყვანე -2-ზე. ასევე შეგვიძლია sorting layer-ები გავაკეთოთ, აი აქედან add layers დაამატებთ. აქ შეგიძლიათ შექმნათ სხვადასხვა layer-ები, მაგალითად background layer-ი, player layer-ი, ground layer-ი და ასე შემდეგ, რაც გინდათ და პრიორიტეტები მიანიჭოთ. ანუ layer-ი რაც უფრო მაღლა იქნება, აი განახებთ. layer-ი რომელიც უფრო მაღლა, იმას აქვს პრიორიტეტი რა. და რამე ეს მარტივად შეგიძლიათ გადაადგილოთ პრიორიტეტების შეცვალა, თუმცა ნუ აი ხა მე მგონი არ ჭირდება ამ პროექტს ეს.
იმიტომ რომ ყველაფერი ისედაც ჩანს, რაც საჭიროა რომ ჩანდეს. ხო, დღეისათვის ეს იყო. როგორც გითხარით, შემდეგ ვიდეოში გავაგრძელებთ ამ პროექტზე მუშაობას და კომენტარებში დაწერეთ, მოგწონთ თუ არა იდეა Angry Birds-ის პროექტის და არ დაგავიწყდეთ და ლაიქოთ ვიდეო და გამოიწვევთ არხი. მადლობა და დროებით.